ჩემი წერილი რა თქმა უნდა თოვლი ბაბუ ასადმი ექნებოდა ორი ხარე გასაგებიზმის გამო წერილის ერთ ნაწილს მხოლოდ თოვლის ბაბუა ნახავს რომელიც პირად ამბებს ეხება რაც ეხება პროფესიული თვალსაზრისით ცხადია თოვლის ბაბუას პირველ რიგში უნდა ვთხოვოთ ბიბლიოთეკისთვის ახალი ფართი იმიტომ რომ ბიბლიოთეკის წიგნადი ფონდი თლად შესაბამის მდგომარეობაში არ არის და ჩვენ მინდა მისი გადატანა და ახალ ადგილას განთავსება მე მგონი რომ თოვლის ბაბუ ამ საქმეში კომპეტენტური უნდა იყოს ხოლმე შემთხვევაში მას მსგავსი გამოცდილებები სხვა ქვეყნებში ევროპულ ქვეყნებში ქონია შესაბამისად შეიძლება ჩვენც დაგვეხმაროს ამასთან დაკავშირებით ასევე მინდა ხოლო რომ ხელი შეგვიწყოს აი ამ წიგნების ელექტრონულ ფორმატში გადატანაში, ეს არის პროფესიული თხოვნები. რაც შეეხება პირად ამბებს, ბუნებრივია, ეს მხოლოდ მას უნდა მივაწოდოთ ექსკლუზიურად, იმიტომ რომ მისი ხალხისთან განდობის შემთხვევაში თლად, ვთქვათ, შესაბამისი ამბავი ამას არ მოყვება, ამიტომ ჯობია რომ ეს ყველაფერი მხოლოდ მას მივაწოდოთ. სამწუხაროდ თუ საბენეირო ჩემი ახალი წელი არის საკმაოდ არაპომპეზური ყოველთვის. ვცდილობ რომ ნუ რაღაც ესეთი ცრურწმენა ტრადიციის ინერციით მაინც ფეხზე ამდგარი დავხვდე ხოლმე, თუმცა შემდეგ აუცილებლად წვევი და ვიძინებ, იმიტომ რომ ეს არის საუკეთესო დრო ჩემთვის, ძილისთვის, იმიტომ რომ მეორე დღეს არც მაგარი სამსახური არ არსებობს. ამისთვის ვიყენებ და ვიყენებ ასევე ფილმების ყურებისთვის იმ პერიოდს, იმიტომ რომ ესეც საუკეთესო დროა იმაზრით, რომ რაღაც თვალსაზრისით ადამიანებს საქმისთვის ამ დროს არ ცალიათ. თოვლის ბაბუას ბუნებრივია იმ დროს, როდესაც თოვლის ბაბუა მართლა არსებობდა ჩემს ცხოვრებაში, მოუტანია ფეხბურთის ბურთი, რომელიც ძალიან დიდ ხანს გამყვავ შემდეგ და შესაბამისად დღემდე ინარჩუნებს საუკეთესო საჩუქრის სტატუსს. შეეხება ახალი წლის მილოცვას. მე ვფიქრობ, რომ ჩემი მილოცვა ცოტა თქვათ არატრადიციული იქნება იმ აზრით, რომ მე უსურვებ ქართველ ხალხს უფრო მეტ შრომას, უფრო მეტ გააზრებულ შრომას, უფრო სწორედ და შესაბამისად ამ შრომის შედეგების მომკვას ამ წლის ბოლოს, იმ წლის ბოლოს თუ სხვა წლების ბოლოს, რომ საბოლოოდ უფრო მეტი საშუალება ჰქონდეს სიზარმაცისთვის, ვიდრე ახლა გვაქვს.